Bağmert qola prishatvish. Madlo bağmert imishatvish rats iqo, rats aris da rats ikneba chven tskhovebashi. Madlo bağmert imishatvish rom mogvetsa sulieri da fizikuri zalebi aghvesulebina samto liturgia da ziarebuli qavi ceshmaritat patiosansa sisksa da khortsa uplis aghmrtisa da matskhovrisa chvenis Ieso Khristes. Ამუდიდეს საიდუმლოს, რომელსაც ღმერთი გვიწყაროებს, ცოდვილი და მანკიერი გულის მქონე კაცობრიობას, ჩვენს განსაცმენდელად, ცათა სასუფეველში და მარადისობაში დასამკვიდრებლად. დღევანდელი წაკითხული სახარების შინაარსი არის სიყვარული და ალბათ დღევანდელი ადამიანი იტყოდა ასეთ რამეს: რა ძნელია ქრისტიანობა. Დღევანდელ ქადაგება შეიძლება დაერქვას, რომ დღევანდელი ადამიანი იტყოდა, რომ აუ რა ძნელია ეს ქრისტიანობა, აი დღევანდელი საუბარი მოკლედ შეეხება ამას. Და რას ეხება? Რომ თურმე მტერიც უნდა შეიყვარო. Ყველაზე კულმინაცია რაც არის ამ დღევანდელი წაკითხული სახარების არის მტრის სიყვარულიც. Და საინტერესოა რას გულისხმობს მოკლედ მაცხოვარი ამაში და ნელ-ნელა მივყვეთ ლოგიკურად რას ნიშნავს, რომ მტერი უნდა გიყვარდეს ადამიანს და ზოგადად ერთთან დამოკიდებულება როგორი უნდა იყოს ადამიანისა და როდის წდება რომ ის ადამიანი თავისთავად არის მტერი. პირველი ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი არის ის რომ ჩვენ ყველანი აი აქ დგომები და ყველა ადამიანი ემზადება მარადიული ცხოვრებისთვის. ჩვენ უნდა გავხდეთ სასუფევლის მოქალაქეები. Ანუ სასუფევლის მოქალაქეობას როგორც ნებისმიერი ქვეყნის მოქალაქეობას აქვს თავისი პრინციპები. Თუ შენ ის პრინციპები არ აგაკ ადამიანს, მაშინ შენ იმ სახელმწიფოს მოქალაქე ხო ვერ ხდები. ასევე ვერც სასუფევლის მოქალაქე ვერ გახდება ადამიანი, თუ კი თვისებები სულის არ გააჩნია გარკვეულწილად ისეთი როგორსაც წმინდა წერილი ანუ სახარება მაცხოვარი ჩვენი უფალი იესო ქრისტე ითხოვს ადამიანისა. Თუ კი მე ეს თვისებები არ მექნება, აი ადრე შევადარე ეს რაღაცა და დღესაც გავიმეორებ ცირედით, რომ აი რას გავსიცით ეს მდგომარეობა გემი რო დიდ ტალღებში არის შეცურებული, ძალიან დიდ ტალღებში. ეს არის გემი, არის ეკლესია. მას ყავს მესაჭე, რომელიც არის უფალი ჩვენი იესო ქრისტე. ჩვენ ყველანი ამ გემზე ვდგევართ, მაგრამ ამ ტალღებში მივდივართ. Და უფალი თითქოს თავისი მცნებებით ჩვენ გვამცნებს უკარ და მოგვიხედავს და იძახით, მოემზადეთ ამისთვის. მოემზადეთ ამისთვის. ანუ მცნებებს გვეუბნება. ეხლა ეს იქნება და მოემზადეთ ამისთვის. ეხლა ეს მცნებაა შესასრულებელი. ამიტომ ნახეთ როგორ არის, ვინც გარკვეულწილად ამ მცნებას არიცავს, ტალღები რომლებიც მოდის, ეს არის ცხოვრებისეული განსაცდელები. Ალღები რომლებიც არის სამყაროში, ეს არის ცხოვრებისეული საშინელი განსაცდელები სხვადასხვა ზომისა. Ამიტომ თუ კი ჩვენ არ ვასრულებთ იმ ცნებას, რომელსაც უფალი გვეუბნება, ტალღა რომელიც გადაივლის ამ გემზე, წაიღებს იმ ადამიანებს, ვინც ამ ცნებას არ ასრულებს. Ანუ უფალი ჩვენ გვეუბნება ამ ცნებას არა იმისთვის, რომ მას უნდა ეს ყოველივე, იმისთვის, რომ შენ ამ გემზე ბოლომდე დარჩე და მიაღწიო მიზანს იმ ადგილს, სადაც ჩვენ ცათა სასუფეველს ვეძახით. Ამიტომ ყველა მცნება, რაც არ უნდა ის მძიმე იყოს, რაც არ უნდა ის შეუძლებლად მიგაჩნდეს ადამიანს, ყველა მცნება შესასრულებელი არის წმინდა წერილში. Ამიტომ დღეს ყველაზე მძიმე ცნებას, ყველაზე რთულს ალბათ დღევანდელი წუთისობლისთვის გვეუბნება მაცხოვარი, რომ უნდა შეიყვარო მტერიც. Ანუ როგორ შეიძლება დღეს ჩვენ ვისაუბროთ ამაზე და ვიმსჯელოთ? Ანუ ნახეთ როგორ არის. Მე რომ სასუფეველში მოვხვდე, მე რომ ცათა სასუფეველში მოვხვდე, უნდა ვისწავლო მტრის სიყვარული. დღევანდელი სახარების შინაარსი არის ეს. როგორ არის ეს, რანაირად შეიძლება და რატომ არის ეს საჭირო? ნახეთ როგორი რაღაცა არის. ჩვენი გული, აი მაცხოვარი რა პავლე მოციქული ძახის, რომ ღმერთიო უფალსო ნებავს ყოველთა კაცთა ცხონება. ყველა ადამიანისა განურჩევლად სხვადასხვა წარმოდგენებისა, ყველა ადამიანის ცხონება ნებავს და ჭეშმარიტებაში მოსვლა. ის კი არა რომ ცხონება, რომ ის როგორ ცხოვრობს, იცხოვროს და მე მაგას ვაცხოვნებ. ნახეთ რა გრძელდება. ჭეშმარიტ სარწმუნოებაში მოსვლა უნდა. ყველაც ცხონება რითი? ჭეშმარიტ სარწმუნოებაში მოსვლა. თუ კი ჭეშმარიტ სარწმუნოებაში არ მოდის ადამიანი, ის ვერ ცხონდება ადამიანი. მაგრამ უფლის ნებაა რომ ყველა ცხონდეს. ყველა რელიგიის წარმომადგენელი ჭეშმარიტ სარწმუნოებაზე მოვიდეს და ცხონდეს.
ყველა ისე იგი ათეისტიც, რომელიც ღმერთს საერთოდ არ აღიარებს, ისიც უყვარს, ამიტომ რომ ისიც ხატა და მსგავსა ჩექმნილი ადამიანი და მისი ცხონებაც უნდა უფალს. და ნახეთ, ჩვენ უნდა დავემსგავსოთ ღმერთს. Და ნახე რა უნდა მინდოდეს მე, ჩემი განწყობა როგორი უნდა იყოს, იცი? Როგორ მინდა რომ ყველა ადამიანი ჭეშმარიტ სარწმუნოებაში იყოს და მე მზად ვარ მასთან ერთად გვერდში ვიდგე იმ სამყაროში. Ჩვენ ხო პიროვნულობა არ გვიქრება, ჩვენ ხო ცნობა გვექნება იქ ერთმანეთისა. ცნობა ხო გვექნება, სულიერი ცნობა გვექნება მხოლოდ ერთმანეთის. Და დაუკვირდით, შენ თუ შენი ოჯახის წევრთან აუგად ხარ, შენ თუ ყავს ბევრი მტერი, შენს გულს ყავს ბევრი მტერი და მათთან მტრულად განწყობა, შენ თუ ბევრი ადამიანი გეჯავრება, შენ თუ ბევრ ადამიანთან ხარ ცუდ დამოკიდებულებაში, ეს რას ნიშნავს? Რომ უფალი ორივეს ერთ ადგილას ვერ დაგაყენებთ, ამიტომ რომ თქვენი ეს განწყობა იქაც გაგრძელდება. Ანუ ან ერთი უნდა ცხონდეს, ან მეორე, ან არც ერთი. Ამიტომ გამომდინარე იქიდან, ჩემი შინაგანი მდგომარეობა უნდა იყოს, რა იცი, მზად ყოფნა იმისა, რომ ნებისმიერ უკანასკნელ ადამიანთანაც კი, თუ კი ის მოექცევა, თუ კი ის ჭეშმარიტ სარწმუნოებაზე მოვა, ნებისმიერი რელიგიის წარმომადგენელი იქნება ეს, თუ კიდე გეუბნებით, ნებისმიერი მსოფხედველობისა, მტერიც კი რო იყოს ეკლესიისა, რაღაც ეტაპზე, მაგრამ მან შეინანოს და ჭეშმარიტ სარწმუნოებაში მოვიდეს, მე მზად ყოფნა უნდა მქონდეს მასთან გვერდზე დავდგე აქ. ნებისმიერ ცოდვილ ადამიანთან, თუ კი მას უნდა ჭეშმარიტ სარწმუნოებაში მოსვლა და ცხონება უნდა, აი აქ არც ერთს არ უნდა ქონდეს განცდა იმისა, რომ მე ამის გვერდით არ დავდგები. ამის გვერდით არ დავდგები ნიშნავს, რომ არც სასუფეველში დავდგები მის გვერდით. Და ეს თავისთავად ნიშნავს იმას, რომ ან შენ იქნები იქ, ან ის იქნება და ან არც ერთი ამ დამოკიდებულების გამო. და უმეტეს გეტყვით, შეიძლება მან ამ ცრემლების გამო, დაღვრილი ცრემლების გამო, სინანულის გამო, აი ამ თუნდაც ძნელი ცხოვრების გამო, როგორიც ჰქონდა მარიამ ეგვიპტეს, როგორიც ჰქონდა მოსე შავს, ერთი მეძავი იყო, მეორე ყაჩაღი იყო, ისინი ცხონდნენ. აი ეს ადამიანები, ვინც მათ არაპატია, ის ადამიანები, რომლებიც მათ ცხოვრების ბოლომდე მიიჩნევდნენ, რომ უცოდვილეს და საშინელ ადამიანებს, და თუნდაც ისინი ცნობიერებით ქრისტიანები ყოფილიყვნენ, მე კითხვა მიჩნდება. ისინი წმინდანები არიან. მაგრამ სად არის ის ხალხი, რატომ არ არის, რატომ არ ჩანს ეკლესიის ისტორიაში? ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია დღევანდელი და მაგრამ ნახეთ როგორ არის. ჩვენი ძალებით ამის გაკეთება არის შეუძლებელი. ჩვენ ამას ვერ გავაკეთებდით ქრისტე რო არ მოსულიყო დედამიწაზე. პირველ, ანუ ძველ აღთქმაშიც ჰქონდათ მცნებათ მიღებული, ამიტომ გახსოვთ მაცხოვარეუნება, რო ეკითხებიან რა არის ყველაზე მთავარი მცნებაო? და რას ეუნება ჟულში როგორ წერიაო? ანუ ეს არის მეორე ჟულში არის ეს მცნებები მოტანილი, რომ უფალი ღმერთი უნდა შეიყვარო და უნდა შეიყვანო ადამიანი, ანუ მოყვასი როგორ საკუთარი თავი. ეს ძველი აღთქმის მცნებები არის, მაგრამ ამის შესასრულებლად ძველი აღთქმის ადამიანს არ ყოფნიდა ძალები. არ ყოფნი და არ შეეძლო, როგორ გაეკეთებინა ეს არიცოდა, მაგრამ მოვიდა ვინ? მოვიდა ქრისტე, რომელმაც მაგალითი დაგვანახა, როგორ უნდა ილოცოს საკუთარ ტანჯველზე, როგორ უნდა ილოცოს საკუთარ მაგინებელზე, როგორ უნდა ილოცოს საკუთარ და აკურთხევდე და ლოცულობდე საკუთარ, ისე იგი, მტერზე. და ამიტომ ახლა ჩვენ როგორ ვართ, იცით? ნახეთ როგორი მდგომარეობა. ჩვენ ჩვენივე ადამიანური ლოგიკით და განჯით გვინდა ვიფიქროთ და ვიცხოვროთ. და ქრისტე და მისი სულის, წინაზე ვისაუბრეთ, სულიწმინდის მადლის მოხვეჭა არ გვინდა ჩვენ. ვერ ვახერხებთ ამას. და აი ეს მადლი არის, რომელიც მე მასეთად გაქცევ შენ. ჩვენ ქრისტიანებს გგონია, ეკლესიის წევრებს გგონია, რომ ეს თავისთავად უნდა მქონდეს, ან არ უნდა მქონდეს, ამას ვერ შეძლებთ. ადამიანური, ისე იგი, ცნობიერები და ადამიანური ძალებით მტრის შეყვარება ეს თითქმის შეუძლებელია. მაგრამ თუ კი ადამიანი ქრისტეს ემსგავსები, თუ კი ადამიანი საღვთო მადლის მოხვეჭას იწყებს, სულიწმინდის მადლისას, დამიჯერეთ. აი იქვე გძნობ საკუთარ ცვალებადობას. როგორ შეგეცვალა თუნდაც, აი აიღეთ მაგალითს გეტყვით. თუ არ ქონიათ ეს, ძალიან ცუდი არის ეს. ისე იგი, ჯერ კიდევ ძალიან შორს ვართ რაღაცა ღვთისმადლის მოქმედებას.
წამოვედი სახლიდან და ოჯახში არიან ვიღაცაზე განაცხენებული ვარ, ვიღაცაზე მოკლედ რაღაცა გაბრაზებული ვარ. მოვედი ტაძარში. Gavxeni guli ღვთისათვის და რაღაცა საღვთო მადლი რომელიც შემოვიდა ხო ისეთი რამ მოახდინა. Აქვე შეურიგდი უკვე. Აი აქვე უკვე მას შეურიგდი, აქვე ვაპატიე უკვე. Უკვე ჩემ წინ აღარ არის პერი, არც მაწყენა აღარ არის, დამთავრდა. ჩემში მორჩა უკვე ის წენა. Უბრალოდ ვეძებ გზებს რომ მივიდე, როგორ ისევ ურთიერთობა გავაგზავნო. Თორე აქ უკვე აი ამ გულში მომხდარია ყოველივე. Მე უკვე ვაპატიე მაგას, რატო? Ნახეთ, შენ მოხვედი შენი ადამიანური ძალებით ტაძარში. Შენ ფიქრობდი რაღაცას და შენ მარტო გევალებოდა რა. Გაგიხსნა გული და უფალი შემოგეშვა ამ გულში. Და შემოუშვი თუ არა ღმერთი გულში მოხდა სასწაული. Საათ 1 საათის უკან, როდესაც დამოკიდებულება ქონდა ადამიანისადმი რაღაცა საშინელი, 1 საათი შეიცვალა ისე რომ შეგიძლია მიხვიდე და გადაეხვიო ამ ადამიანს. Და არამხოლოდ აპატიო, არამედ სიყვარულით მოექცე. არამედ მიხვიდე და უფრო კეთილი გაუკეთო მას. Აი ეს გარდაქმნა მხოლოდ და მხოლოდ შესაძლებელი არის საღვთო მადლთან ურთიერთობით და ნახეთ როგორ არის ახლა მე გეტყვით ერთნამეს დღეს რა პრობლემა დგას ეკლესიაში იცით? ცოდვილთა აი ცოდვილი ადამიანის ყველა ცოდვილები ვართ. Მე ვიძახი ადამიანისა რომელიც ცოდავს და არც სინანული არ უნდა. Ადამიანი რომელიც მოკლედ საკუთარ აზრზეა და არაფრის შეცხვანაერება არ უნდა. Დღეს გაჩნდა ტენდენცია სასულიერო პირებისგან გინდა ანუ რაღაცა ნაწილი სასულიერო პირებისგან რომ რამენაირად ეს ადამიანები ყველაფრის მიუხედავად ისეთი წარმოვაჩინოთ ჩვენი სარწმუნოება მათ მიმართ რომ ყველაფრის მიუხედავად მაინც ცხონდებიან და ძალიან ცუდი მიდგომა არის ეს მათთვის არის ძალიან ცუდი მე მინდა რომ შენ ცხონდე მაგრამ მე მინდა ცხონდე იმით რომ ჭეშმარიტება იპოვო და მე ვიცი რომ შენ თუ ჭეშმარიტებას არ იპოვი, შენ თუ ქრისტეს არ იპოვი, მაშინ ვერ ცხონდები ადამიანი. ვერ გადარჩება ადამიანი და ამიტომ მე უნდა მქონდეს რა იცი, როგორმე იმ ადამიანს რომელიც შეიძლება ცოდვილია, კიდევ ვიმეორებ ცოდვას არ მთელი მამები, მთელი მამათა გამოცდილება მართლმადიდებლური ასკეტიკა მაგაზე დგას რომ ადამიანს უნდა გძულდეს ცოდვა ადამიანში და არა ადამიანი. არავინ არ გძულ შენ არავინ არ გძულს, მაგრამ ერთია, რომ ის სოდვა და ის დამოკიდებულება, ის შინაგანი განწყობა, რომელიც ადამიანს აქვს, ეს უნდა მოცილდეს როგორმე. მან ჭეშმარიტება უნდა შეიმეცნოს, რომ ქრისტეს გული გაუღოს ამით. ამიტომ მაშინ შესაძლებელია მისი ცხონება. და ამიტომ ნახეთ როგორ არის. აი ისე მიყარხარ შეიძლება. ნახეთ, ისე მიყარხარ. ჩემ ოჯახის წევრებზე გეტყვით. Ай, სხვა რო არა თქვა, რომ мамаო მე ხარ რაღაცა სხვაზე ადვილია ლაპარაკი. თუ კი ჩემი ოჯახის წევრი იქნება მსგავს მდგომარეობაში, რას ვიტყვი, იცი? Ай, მე რო ვიყვე ჩემს მიმართაც ასე იყოს ყველა. რომ როგორი უნდა იყოს, იცი? ისე მიყარხარ და ისე მინდა რომ ცხონდე შენ, რომ დაე შენზე მძიმე განსაცდელიც მოვიდეს, რომ შენი სული გადატყდეს. Ай, ეს არის ქრისტიანული სიყვარული, მიხვდით? რომ მე მზად ვარ იმაზე რომ მე მომივიდეს განსაცდელი ოღონდაც ჩემი შინაგანი არასწორი მდგომარეობა გატყდეს მე ჭეშმარიტება ვიპოვ და ხშირად თქვენ იცით რომ ისეთი დაავადება შეიძლება ჭირდეს ფიზიკურად ადამიანს გაჭრის გარეშე ტკივილის გარეშე რო არატკინო ადამიანს ისე ვერ განიკურნება ასევეა სულის მკურნალობაც მაგრამ ჩვენ როგორ გვინდა, იცით, სული რომელიც საშინლად დაზიანებული არის, აი რაღაცა გაურკვეველი სიყვარულით. ამას გეტყვით, არაქრისტიანული, არამედ რაღაცა გაურკვეველი გრძნობებზე აყოლილი სიყვარულით ადამიანს უნდა ამ სიყვარულით განკურნოს მეორე ადამიანი და არ იკურნება ასე. ცოდვა რომელიც არის ადამიანში ის რომ გამოვიდეს, მაგას ჭირდება ძალისხმევა. საკუთარ თავს უნდა აიძულოს ადამიანმა, საკუთარ თავს უნდა შეუძახოს, უნდა ტკივილი ქონდეს შინაგანი. გაიხსენეთ თქვენ ერთ ცოდვას როცა ებძვით ხოლმე, რამ ხელა ტკივილია შინაგანი. ეს ხომ არ არის მხოლოდ და მხოლოდ უბრალოდ გავაკეთე არ გავაკეთე, თუ ესია კიდევ ვიძახი, ჯერ კიდევ ქრისტიანობა ბოლომდე არც დაგინახავ თქვენ.
Ramkhela shinagani omik chirdeba adamians rom tsneba shiasrulo erti khristesi da es mtsneba iqo sheni qoveldghiuri tskhovrebis shemadgeneli ertkhel ki ar gaaketo tvisebat ikse sheni ramdena rtulia es qovelive rtulia khristianob magram khristestan ertat advilia tu ki khristia gulshi tu ki suli tsmindis madlia gulshi geunebit samqaro itsuleba mtkhlianat adamiani itsuleba shentvis tlianat ცოდვა არსებობს, მაგრამ ადამიანი ყველა გიყვარს ადამიანსო, გინდა ყველა სიცხონება, ყველა სიკეთე გინდა შენ. უკვე ქრისტე შემოდის და ქრისტე მოქმედებს შენი ხელით. ქრისტემ და კიდე გეუნებით, ეს თითქმის შეუძლებელი იყო, ძველ აღთქმაში ეს განუხორციელებელი იყო ეს. ამიტომ ეკლესია არის აი ქრისტეს აი სიყვარულზე აშენებული, მაგრამ გახსოვდეთ რომელსა ნებავს ყოველთა ცხონება, მაგრამ ჭეშმარიტ სარწმუნოებაში მოსვლა. ჭეშმარ სარწმუნოებაში მოსვლა გარანტი იმისა, რომ ადამიანი მოკლედ აუცილებლად თავისთავად ცხონდება. Და რა გვეღობება წინ? ყველაზე მთავარი გვეღობება ჩვენ წინ. ეს არის ჩვენი ეგოიზმი. აი დღევანდელმა სახარებამ ეს გითხრა ზუსტად რა. რაც გინდა რომ ადამიანმა გაგიკეთოს და როგორც გინდა მოგექცეს, ისე მოექეცი შენ სხვა ადამიანს. აი ხლა მითხარით ჩვენი ეგოიზმიდან გამომდინარე, ჩაიხედეთ ყველამ საკუთარ თავში. საკუთარი თავისთვის რა გინდათ? როდისმე გითქვამთ ეს, რომ ეხლა ჩემი თავისთვის მინდა რა, იცი, რავი, ცუდი. არა, ყველას გვინდა რომ კარგი გვჭირდება ხო საკუთარი თავისთვის. ამიტომ იგივე განცდა უნდა გქონდეს შენ, რაც გინდა შენ რომ გაგიკეთოს ადამიანმა. Და რასაც ისურვებ შენ როგორც მოგექცეს, ასე უნდა მოექცე შენ მეორე ადამიანს. Და ეს არის სწორი სიყვარულით ურთიერთობა. Როდესაც შენ ესე იგი გულსტკენ ადამიანს, როდესაც შენ ადამიანს ცუდად ექცევი, ლანძღავ, გაიხსენ ეს მცნება რომ უფალი გეუნება რასო, შენ რო ესე მოგექცნენ გინდა? ახლა ეგრევე ჩაირთოს თქვენში ეს მცნება უნდა ჩაირთოს. დაიწყებ თუ არა ვიღაცაზე ქალბატონები ჭორაობას, მამაკაცები ლანძღვას, ვიღაცის გაკიცხვას დაიწყებ, ჩაიხედეთ თქვენს გულში იმ წუთში უნდა აენთოს ეს მცნება რომ გინდა შენც იგივენაირად გექცეოდნენ? გინდა შენ ახლა შენ რომდეს როდესაც ზიხარ და ვიღაცაზე ჭორაობ, შენს მეზობლად შეკრებილები იყვნენ და შენ ოჯახს და შენ ცხოვრებას განიხილავდნენ? მოგეწონება ეს ყველაფერი? როდესაც შენ ლანძღავ ადამიანს და აგინებ მამაკაცეოვნები, გინდა იმ წუთს და ადამიანი ვერაფერს ვერ გეუნება? ვერაფერს ვერ გეუნება, იმიტომ რაღაცა შეიძლება ძალა გაქვს მასზე მეტი და ხმარ ჩაგრავ ადამიანს. გაიხსენ ეგრევე, შენ რომ ასე ჩაგრავდნენ გინდა? შენ რომ ასე გექცეოდნენ გინდა ეს ყოველივე? არ გინდა ადამიანს. ამიტომ გულში ზუსტად ამას უნდა ვატარებდე, შემაკავებლად საკუთარი თავისა. ჩემი შემაკავებელი ეს მცნება უნდა იყოს. იმ წუთში თავი უნდა დაუყუნო, როცა რაღაცა ვიღაცაზე რამე მინდა თქვა, რაღაცა იმ წუთში ეს მცნება აინთება და ეძახის, ასე გინდა ახლა რომ შენზე ლაპარაკობდნენ, გექცეოდნენ? იმ წუთში ჩაცხრება ყველაფერი. იმ წუთში ადამიანი რაღაცა სხვანაირად დაიწყე ფიქს, არა, არ მინდა. და იცოდეთ ეს, რა საწყაულითაც მიუწყავთ იგივეთი მოგეწყობათ. როგორც მოექცევით ადამიანებს, ისე მოგექცევიან და ამიტომ როდესაც ვინმეს განიკითხავთ და ლანძღავთ, გახსოვდეთ, რომ ეს დაგიბრუნდებათ აუცილებლად. ვიღაც აუცილებლად თქვენ გაგჭორავთ, ვიღაცა თქვენ გაგლანძღავთ და ვიღაც აუცილებლად ისე გატკენთ გულს, როგორც სხვას ატკინეთ თქვენ გული და შეიძლება უარესად გატკინონ გული. ამიტომ ნახეთ, სად მივედით, დაუკვირდით, როგორი მდგომარეობა უნდა მქონდეს? სარწმუნოების დაცვა უნდა მქონდეს ძლიერი. გამიგეთ, ჩემ რწმენაში უნდა ვიყო, ღვთისმცნებაში გამტკიცებული უნდა ვიყო ადამიანი. არ უნდა მივცე საშუალება, რა თქმა უნდა, რომ სარწმუნოება შეირყეს და შეირყვნას, იმიტომ რომ ეს სარწმუნოება არის, რომელიც კურნავს ადამიანებს, რომელიც აცხოვნებს ადამიანებს. აი ეს სარწმუნოება არ უნდა შევრყნა ადამიანმა და გარეთ რო გავალ, აი ამ სიყვარულით უნდა შემეძლოს ნებისმიერ ადამიანთან ეს სარწმუნოება მივიტანო. სახარებისეული ისე იგი სიტყვის სილამაზე დავანახო ადამიანს. ნახეთ, როცა ქრისტიანი ვარ, როგორი განწყობა მაქვს?
ნახეთ როგორი მткиცე ვარ სარწმუნოებაში, მაგრამ ამავე დროს როგორი მოსიყვარულე ვარ ცოდულ ადამიანთან თუნდაც. რომ ადამიანს იმედი მისცე. Ადამიანს უთხრა არა უშავს, რაც არ უნდა რა მდგომარეობაშიც არ გინდა იყოს, შენ თუ კი ჭეშმარიტ სარწმუნოების შემეცნებას და ქრისტეს შემოშვებას დაიწყებ, შენ ცხოვრებაში ნუ გეშინია. ცხონდები შენც. Ემიტომ რომ მაცხოვარი ძახის რომ მრავალნი იყვნენ წინანი უკანა უკანანი კიდე წინა. ქართული ანდაზა ფარა რო შემობრუნდება, კოჭლი ცხვარი პირველი მოექცევაო და ეს წუთისოფელი გადავა და შემობრუნდება, აუცილებლად შემობრუნდება. Და ის ადამიანები, რომლებიც ჩვენ შეიძლება გვგონია, რომ უკან არიან და უკან დგანან, არამედ ცრემლით ინანობენ, ის ადამიანები შეიძლება ჩვენზე წინ აღმოჩნდნენ. ახსოვთ რას იძახით? მაცხოვარი რას იძახის, რომ როცა გამართავს იმის ეგი სერობას, საკუთარი შვილის ქორწილს რო გამართავს, ვის დაუძახებს? რჩეულებს დაუძახედო, მაგრამ არ მივლენ ის რჩეულებ. Ადით ახლა ყველა იმ ადამიანს დაუძახეთ, ვისაც უნდა აქ მოსვლაო და ყველა მოვა ამ აქ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს გვახსოვდეს ჩვენ, რომ საკუთარი წმენის სიმტკიცე გააჩნდეს ადამიანს და თუ კი წმენა მტკიცე გაქვს, აღარ გეშინია ცოდვილთან ურთიერთობა. ძალიან მარტივად გეტყვით. აი მაგალითად ადამიანი, რომელიც ნუ ცხოვრობს არაწესიერი ცხოვრებით, ხო? Და რაღაცნაირად საზოგადოება შეფასებული აქვს, რომ ეს ადამიანი არასწორად ცხოვრობს. მე მაგალითად მის გვერდზე ქუჩაში რო გავიარო, არ შემცხვება. რატო იცი? ჩემი თავისა ვიცი მე. Და სინდისი მე არ მაწუხებს იმისა, რომ ვიღაცამ არ ჩამთვალოს, რომ ამასთან თუ დავდივარ მე სამისნაირი. ვის შეეშინდება მის გვერდით გავდა? იმას, ვინც საკუთარ თავშიც დარწმუნებული არ არის. გადმოვიტანოთ ეს ყველაფერი რწმენაზე. რატომ გვეშინია და გეშინია შენ? შეიძლება ვიღაცა შეიძლება ისეთ ადამიანთან, რომელიც ურწმუნო არის მის გვერდით ყოფნისა, იმიტომ რომ შენ თვითონ შენ ცნებაში გამტკიცებული და სარწმუნოებაში მტკიცი არ ხარ და გეშინია მისი ზეგავლენისა. გეშინია რომ ვიღაცამ არ ჩაქთვალოს შენ რომ მისნაირი ხარ. ამიტომ მტკიცე სარწმუნოება ეს არის, რა იცი, ავსებს ადამიანს სიყვარულით. შენი როიცი და შენ რო საყრდენი გაქვს, შენ რომ საძირკველი გაქვს ძლიერი, ნებისმიერ მორყეულ ადამიანს, ნებისმიერ საძირკველ გამოცდილ ადამიანს შეგიძლია მიხვიდე და ეს სიმყარე მისცე შენ. და არ მოგერიდება, იმიტომ რომ შენი სიმყარე გაგაჩნია ადამიანს. და ბოლო ნაწილი. როგორ შევძლებ ჩვენ ამის განხორციელებას? Როგორ შეიძლება ჩვენ შევიყვაროთ სხვა ადამიანის? სანამ არ დაინახავთ, გახსოვდეთ ეს პრინციპი, სანამ არ იგრძნობ და არ დაინახავთ როგორ უყვარხართ თქვენ ღმერთს, მიუხედავად იმისა როგორები ხართ და რომ თქვენ ამას არ იმსახურებთ, მაგრამ ღმერთს მაინც უყვარხართ, სხვა ადამიანს ვერ შეიყვარეთ. Ანუ თუ კი მე ვერ ვხედავ იმას, რომ ღმერთთან რო დავაყენე ჩემი თავი და ჩემი ცხოვრება, შევხედე და მივხვდი რა ცუდი ადამიანი ვარ. იმასთან შედარებით კი არა, მეზობელთან შედარებით, არამედ მე როგორც ადამიანი ღვთის წინაშე რო დავდექი, მისი მცნებები რო გავიხსენე და რო შევადარე ჩემი თავი ვინა ვარ და ვინ უნდა ვიყო და მივხვდი იმას, რომ როგორი ცოდვილი ვარ და როგორი არასრულყოფილი ვარ და მიუხედავად ამ ყველაფრისა ღმერთს მაინც ვუყვარვარ და ეს სიყვარული ის გრძნობებზე აწყობილი სიყვარული კი არ არის, გულში რო ვიგძენი რომ მართლა ღმერთს ასეთი ვუყვარვარ, იმიტომ რომ ხვდები ლოცვის დროს, მსახურების დროს როგორ მესაუბრება ის, როგორ შემოდის მიუხედავად ამისა რომ მე ესეთი ვარ, ჩემს გულში როგორ შემოდის, მაშინ მხოლოდ და მხოლოდ ასეთ ადამიანს შეუძლია იქცეს სხვის მიმართ მოსიყვარულედ. Თუ ეს არ ვიგძენი და თუ მე ვფიქრობ რომ ღმერთს, როგორათაც ვფიქრობ ღმერთისა ჩემ დამი დამოკიდებულებას, ასევე დამოკიდებულებაში ვარ მე სხვა ადამიანთან. ასევე დამოკიდებულებაში არის ადამიანი სხვა ადამიანთან. ამიტომაც აი დღევანდელი საზოგადოება რითი აწყობი? აი რითი ცხოვრობს დღევანდელი საზოგადოება? ვინ გრძნობს ღვთის სიყვარულს?
ვინ გძნობს ამას? ამიტომ ადამიანი ჩაიკეტა რაში? საკუთარ ეგოიზმში. გადახედეთ ჩვენ შვილებს, ჩვენ თვითონ ქრისტიანები ვერ გძნობთ ამ ღვთის სიყვარულს და ჩვენ შვილებთანაც კი ვერ მიგვაქვს ხალხო. ღმერთს რო უყვარხარ შენ და ამ სიყვარულით რომ მიუტანო მე საკუთარ ოჯახის წევრსაც კი ვერ აჩვენებს შენ როგორ უყვარხარ ღმერთს და ამის გამო შენ როგორ გიყვარ შენი ოჯახის წევრი და არც აღარ არის იმაზე ლაპარაკი რომ უცხო საზოგადოებაში რომ შეიტანო ეს სიყვარული და როგორ შეიტან ღმერთს რო უყვარხარ და ამ სიყვარულით შედიხარ ნებისმიერ ადამიანთან და საზოგადოება ვერ ხედავთ რომ ეგოისტად იქცა საკუთარ ყველა ადამიანი საკუთარ სიამოვნებაზე არის ორიენტირებული. საკუთარ სიამოვნებაზეა მე როგორ ვიქნები კარგად. საკუთარი ეგოიზმი გვიდგას ჩვენ შინაგან. და ნახეთ მე როდესაც ნებისმიერი მსახურების დროს ქრისტიანობა რა არის? შეუბრუნდები ჩემ თავში და ჩავტრიალდები. აი წირვაზე რო დგება რა უნდა ვქნა ხო? თვალი დავხუჭო და კი არ ვიფიქრო ვინ შემოვიდა და ვინ გავიდა. სახში რო ლოცულობ, იმაზე კი არ უნდა ვიფიქრო, რომ ვინ რას აკეთებს და როგორ აკეთებს. ანუ ჩავბრუნდი, ჩავტრიალდი ჩემ თავში. აი რო შეტრიალდებით საკუთარ თავში, უნდა იპოვოთ ვინ, იცით? ღმერთი. და დღეს ჩვენ რო ტრიალდებით ჩვენ თავში, პოულობთ ვის? მეს. სანამ არ შევტრიალდებით ჩემ თავში და პირველი ღმერთს არ აღმოვაჩენ, მაშინ ჯერ კიდევ სიყვარული ღვთისა არ არის ჩემში. ღმერთს ვერ გძნობ საკუთარ გულში. ჩვენ ყველანი ვტრიალდები თუ არა საკუთარ თავში, იქ აღხვდება გაძლიერებული. აი როგორ გითხათ, იცი? აი თავს გასული. თავხედი მე, რომელსაც ნება უნდა ყველაფერი მის გარშემო ტრიალებდეს. საკუთარ სიამოვნებაზე და საკუთარ კეთილდღეობაზე ზრუნავდეს ხოლო და მხოლოდ. მაგრამ თუ კი ჩვენ ვისწავლით ამას, რომ ქრისტიანობა ჩვენ რო შევხედავთ, შევიტრიალდებით საკუთარ თავში, იქ აღმოაჩინოთ ღმერთი. ღმერთი როგორ უყვარვარ მე? შევიტრიალდი მე და დავინახე, რომ იქ უფალთან მინდა. სად მიდიხარ უფალთან? სხვაგან არ ხარ წასასვლელი. შედი შენს გულში, იქ არის. შეტრიალდი და იქ არის. ამიტომ თუ შენ ტრიალდები და ღმერთი უნდა იპოვო იქ და მეს პოულობ ისევ, ყელში რო გაქამოსული საკუთარი მე, იქაც რო ეგაქხვდება, თან უფრო თავხედი. ამიტომ კრიზისია ადამიანზე, ყველაფერს რასაც აკეთებს უკვე. ყველაფერს რასაც აკეთებს, მერე ლოცვაც არ შეუძლია სხვა ადამიანისთვის. ხოლო და მხოლოდ ორიენტირებულია ადამიანი მეზე, მეზე, მეზე და მეზე. ამიტომ ღმერთმა მოგცეს აი ამისი განცდის უნარი, ქრისტეს მიერ საყვარელო, რომ ჩვენ თავი რაც არის დავინახოთ ღმერთს როგორ უყვარვართ. და მეორე, ჩვენ სად მივდივართ? ჩვენ სასუფევლის მოქალაქეები უნდა გავხდეთ. ეს ყველაზე მაღალი სტატუსია, რაც შეიძლება ადამიანს ჰქონდეს, მაგრამ იქ თვისებები უნდა ჰქონდეს სათასასუფევლის. იქ ვერ იქნები სხვანაირად. ასეთი გაუხეშებული სულით, ასეთი გაუხეშებული აზროვნებით, ასეთი გაუხეშებული და გადაგვარებული გრძნობებით, ასეთი გონებით, რომელიც ჩვენ გვაქვს, ასეთი დაბინძურებული გულით, ჩვენ ვერ ვიქნებით სათასასუფეველში. იქ სხვა არის, სხვა რამ ჭირდება იქ აურობას. ამიტომ სანამ ჯერ კიდევ დრო გვაქვს ამისი და ამ წუთის სოფელში ვართ, სადაც სინანული და ბრძოლა არის შესაძლებელი საკუთარ ეგოიზმთან, დავიწყოთ ეს ყოველი. დავიწყოთ საკუთარი თავისთან მუშაობა და ადამიანებთან გამოვლენა აი ამ დიდი სიყვარულის. ვერ ხედავ დაიცალა საზოგადოება. დაიცალა საზოგადოება აი ამ დადებითი მუხტისაგან. დაძაბულობა, აი რა ვიცი, ყველა გამოდის თუ არა გარეთ, ოჯახში გინდა, სოფელში გინდა, ქალაქში გინდა, ქვეყანაში გინდა, სამყაროში გინდა. დაძაბულობას, აი ესე იგი პიკი არის გასული. რატო? იმიტომ რომ სიყვარული არ არის. ვინ უნდა მოიტანოს ეს სიყვარული? აი ჩვენ უნდა მოვიტანოთ. ტკივნეულია? ცუდია? პასუხისგებლობა ძნელია? იძახი ადამიან, რა, მე რატო? აი ეგ არის ეგოიზმი, მე რატო? დიახ შენ, ზუსტად შენ, მე, შენ და ყველა, ვინც აქ ვართ. ჩვენი მოვალეობაა, რომ ეგ სიყვარული გავიტანოთ წუთის სოფელში, იმიტომ რომ იქ დაცლილია ეს სიყვარული. და მათ არ ესმით ეს.
ჩვენ გვიყვარს ეს ხალხი და გვინდა რომ ეს სიყვარული მიუტანოთ მაგათ. მაგრამ ჩვენც როგორ ავართ მათ მიმართ, ცით? აი ესე იგი, როგორც მტრებთან, როგორც მოწინააღმდეგესთან, როგორც აი რაღაცა დაეჯახო და იმასაკენ, რა თქმა უნდა სარწმუნოებას დაცვა ჭირდება. ჭეშმარიტება კი არ უნდა შეურა, ამას კი არ ვიძახი რომ ზოგი რო იძახის რომ აი გააუბრალოო ყველაფერი და სარწმუნოება იმასაკნაში რომ ვიღაცა ოღონდაც მოიყვანო ვიღაცა და სარწმუნოება სარწმუნოებრივი სწავლება შეცვალო ეს რა ეს არავითარ შემთხვევაში არ უნდა იყოს ეს მაგრამ აი ეს ჭეშმარიტი სარწმუნოების მიტანა სიყვარულით ხო უნდა შეგვეძლოს მახვილითა და იმით კი არა არამედ სიყვარულით რო შეგვეძლოს ჩვენი მოქმედებით, ჩვენი ცხოვრებით და ჩვენი სიტყვით, რომელიც გამოდის ასეთი მოსიყვარულე ქრისტიანი ადამიანის გულიდან. ღმერთმა დალოცვილი დღეგრძელი გამყოფოთ. აკურთხოს სიყვარული ჩვენს გულებში და მუდმივი სწრაფა ქონდეს შეყვარებისა ღმერთისა და შეყვარებისა ადამიანის, რის გარეშეც ცხონება შეუძლებელი არის. Tamam, içerdim. Tabii güzeli de gaharebuli ben kopatım, içerdim.